საკრებულოს წევრობის, გამგებლობისა და მერობის კანდიდატს, რომელსაც არჩევნებამდე ბოლო ორი წლის განმავლობაში საზღვრის კვეთა უფიქსირდება, არჩევნებში მონაწილეობა აღარ შეეზღუდება. საკონსტიტუციო სასამართლო მოქალაქე კახა კუკავა საქართველოს პარლამენტის წინააღმდეგ სარჩელზე გადაწყვეტილება მიიღო. პლენუმმა კონსტიტუციური სარჩელი დააკმაყოფილა. სასამართლომ არაკონსტიტუციურად მიიჩნია საარჩევნო კოდექსის ის ნორმები, რომლებიც საკრებულოს წევრობისა და გამგებლობის კანდიდატებს არაძლევდა არჩევნებში მონაწილეობის უფლებას, თუკი არჩევნების დანიშვნამდე ბოლო ორი წლის განმავლობაში კანდიდატი საქართველოში არ ცხოვრობდა. მოსარჩელე მიიჩნევდა, რომ თუნდაც ერთი დღით ორი წლის განმავლობაში საზღვრის კვეთის გამო არსებული შეზღუდვა პირს ართმევდა უფლებას არჩევნების გზით დაეკავებინა თანამდებობა, რაც წინააღმდეგობაში იყო კონსტიტუციის 22 მუხლით დაცულ საარჩევნო უფლებასთან, ასევე 29 მუხლით გარანტირებული სახელმწიფო თანამდებობის დაკავების უფლებასთან. სადავო მუხლი სასამართლოში ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ გაასაჩივრა. საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება, რომელთაც გაუქმდა საარჩევნო კოდექსში არსებული ნორმები მერობის, გამგებლობის და საკრებულო წევრების კანდიდატებისთვის დადგენილი ცხოვრების ცენზი, ორწლიანი ცხოვრების ცენზი, ფიქრობთ, რომ საკონსტიტუციო გადაწყვეტილება ამ შემთხვევაში ხელშეუწყობს საარჩევნო პროცესებში მოქალაქეთა ჩართულობას და საერთოდ მიგვეჭდა, რომ ამ ტიპის შეზღუდვის არსებობა არ მოდიოდა შესაბამისობაში საქართველოს კონსტიტუციას და ვინაიდან საქართველოს კონსტიტუცია არ განსაზღვრავს გარკვეულ ცენზებს საარჩევნო პროცესის პასიურ და აქტიურ საარჩევნო უფლებებთან დაკავშირებით, მაშინ არ მიგვეჭდა სწორად სხვა საკანონმდებლო რეგულაციებში ყოფილიყო გარკვეული ტიპის შეზღუდვები.